كدس زرداس فلتا غانت ربي سنترسي سامكيت خلو تاخي غايخسنا پروكي سبارغ لبشي سنترس بيرو الادابسي ساكرتولوس بارلمتيس ايرونولو ببليوتكي دان ورسام دات اغني غادا ايسا سامكيت خلو كتخي سارسي بوبيز ميزاني ساقد منات ربو ساكمينو بيسخل شت قبا دا عمي مرتولي بيتو مغلسي دونيس پروفيسي بغانت ربيز ميربا ამცენით ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კუთხე, რომელიც პირველ ყოვლისა სწორედ ახალგაზრდების განათლებისკენ იქნება მიმართული, ეს არის ციგნები, კომპიუტერი, ინტერნეტი და სივრცე, სადაც ადამიანებს შეეძლებათ ინფორმაციის მიღება და გაზიარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია თანამედროვეობისთვის და მომავლისთვის. ერთი მიზნად ისახავს საგანმანათლებლო საქმიანობის ხელშეწყობას, ასევე თანამედროვე ტექნოლოგიების და ერთად ბიბლიოთეკის განვითარებას და მოსახლეობაში წიგნის არის სიყვარულის გაზრდას. პროექტს აქტიურად უჭერს მხარს ქედის მუნიციპალიტეტის განვითარება და რესურსცენტრი.